ضرورة خاصة هو قصنا كباردس بيري შინაგან საქმეთა სამინისტროს კამპანია ემეგობრე პოლიციას უკვე საქართველოს მასშტაბით მეხუთე ქალაქს ოზურგეთს მასპინძლობს. დღეს ძალიან დიდია ჩართულობა განსაკუთრებით ახალგაზრდების მხრიდან, რაც ძალიან გვახარებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფი ადგილზე მოსულ დაინტერესებულ პირებს სთავაზობს გასართობ შემეცნებით აქტივობებს. აღნიშნული კამპანიის ფარგლებში, რა თქმა უნდა, გაგრძელდება ასევე სკოლებში ვიზიტებით, სადაც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები მოზარდებს განუმარტავენ, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ ემეგობრონ პოლიციას. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ბავშვების აქტიური ჩართულობა და მათი გულწრფელი ინტერესი პოლიციის საქმიანობაში. სანაპირო დასვის წარმომადგენლებმა წარმოადგინეთ ყოველდღიური აღჭურვილობა, რომელსაც იყენებს თითოეული თანამშრომელი. ასევე გვაქვს სამუშველო აღჭურვილობა, რაც ბავშვებისათვის ძალიან დიდ ინტერესს წარმოადგენს. საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112 ღონისძიებაზე მოსულ პატარა სტუმრებს სპეციალურად მათთვის შექმნილ თამაშებში მონაწილეობას სთავაზობს. ისინი თამაშებიდან შეიტყობენ, თუ რა შემთხვევაში უნდა დარეკონ 112 და როგორ უნდა იმოქმედონ გადაუდებელ სიტუაციებში. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ორგანიზებით ოზურგეთში გაიმართა ღონისძიება საინფორმაციო კამპანიის ემეგობრე პოლიციას ფარგლებში, რომლის მიზანიც არის მოქალაქეებში, განსაკუთრებით მოზარდებში და ბავშვებში ცნობიერების ამაღლება და სამინისტროს სტრუქტურაში შემავალი დეპარტამენტების საქმიანობის შესახებ ინფორმაციის გაცნობა. კამპანიას ძალიან დიდი საზოგადოებრივი ინტერესი აქვს და მოხარული ვარ, რომ გურიის რეგიონს მიეცა შესაძლებლობა ემასპინძლა აღნიშნული ღონისძიებისთვის. ძალიან ყოფილი ვარ, რომ აქ ტარდება ღონისძიებები. ვიტოქი სხვადასხვა და იმანქანებზე ავიღე მართის მოწმობა და ძალიან ბედნიერი ვარ და ამ ემოციას ვერ გამოხატავ, ისე მიხარია, რომ დღეს ღონისძიება ტარდება. ძალიან მომეწონა ესეთი რაღაცები, რომ გააკეთეთ, ვიხარი ისე ძალიან მეური და კიდევ თუ მე ესეთ რაღაცებს გააკეთებ, მოხარული ვიქნები და გამიხარდება. განსაკუთრებით მომეწონა ველოსიპედით მართვის მოწმობის აღება და შემდეგში თუ ასე იქნება, ძალიან კარგი იქნება. ძალიან მომწონს ეს ღონისძიება ავიღე, მართვის მოწმობა ვიკატავე ველოსიპედზე. ძალიან გამიხარდება, თუ ყოველ წელს გამართება ესეთი ღონისძიებები.